საფუძვლებში თბილისის საქალაქო სასამართლოში ვაკის პარკის საქმეზე ცალკე გამოყოფილი ეპიზოდის განხილვა გრძელდება. დღეს დაგეგმილია წერილობითი მტკიცებულებების გამოკვლევა ამ ეპიზოდში. გბრალდებულია თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელი გიგა გიგაშვილი, რომელმაც ტრაგედიიდან მალევე თანამდებობა დატოვა. ნიკას აჯაია აშუქებს სხდომას, ის გაგვახსენებს საქმის მთავარ დეტალებს. Piacteon guram rogorcien agnishne vakis parkis sakme zebraldebis mkharis mier tserilobit imtkitsebulebebis gamoklova mimdinareobs rogorc sakmis prokurorma ganatskhada khelta akt mat konkretuli dokumentatsia saidanats dasturdeba rom rigi ekspertiza unda chatarebuliqo shadrevnis territoriaze tumtsa es ar aris gaketebuli sore da mimartulebit aks brali zaqenebuli giga gigashuls aseve brali aks zaqenebuli ekspert vakhtag londaridzes romelits brals aghiarebs Masa idavebian samsakhureobis siqalbes da qalbi khelmozeris dadebas ofitsialur dokumentze da aseve fizikur pirtan mimartebit yuridiul pirtan mimartebitats prokuraturas brali aks sardganili kompaniya sheneblobba ekspertiza dizayntan mimartebit tumtsa kompaniya tavs damneshave da artsnobs rats shekheba tavd gigashuls gigashulis datsvis mkharis pozitsia aris is rom mas arekheboda da arevaleboda damatebiti ekspertizis chatareba tumtsa როგორც საქმის პროკურორი აცხადებს, ამას ამის აპირისპიროა ის მტკიცებულებები, რომელიც გამოკვლევაც დღევანდელ პროცესზე მოხდება, ამ შემთხვევაში ის გულისხმობს კონკრეტულ დასკვნას, როგორც ამბობს. თუმცა ადვოკატები საუბრობენ, რომ ამ დრომდე პროკურატურამ ვერ წარმოადგინა ვერცერთი უტყუარი მტკიცებულება, რაც მათ პოზიციას გაამყარებდა, ასევე მოწმეთა ჩვენებებით ადვოკატებისთვის აღმოჩნდა საგულისხმო, რომლებიც აცხადებენ, რომ მაგალითად იგივე გიგაშულთან მიმართებით არცერთი მათგანი არ საუბრობს, რომ მან დაარღვია კანონი და რეალურად ის ბრალდება, რომელიც აქვს პროკურატურა შეესაბამება სიმართლეს. Დღემდე სასამართლოში გამოკვლეული მტკიცებულებები ჩვენ რაიმე დამადასტურებელი იმის არ უნდა გიგაშვილს ჰქონდა ვალდებულება ექსპერტიზების დანიშნულ და დოკუმენტების მოთხოვნით მსგავსი არ გამოკვლეულა და ვერც ფორმის დასრულებამდე მოხდება გამოკვლევა, ვინაიდან მსგავს დოკუმენტები ვალდებულება შეარჩევს. ეს იქნება წერილობითი მტკიცებულებების გამოქვეყნება, მსჯელობა. Ბრალდება გამოიკლოს წერილობით მტკიცებულებებს, ჩვენც გამოვიკლებთ. ვახტანგ ლონდარიძე სულად აღიარებს დანაშაულს, რაც შეეხება ფირმას ექსპერტიზა დიზაინს, არცნობს თავს დამნაშავეთ. ვითხოვთ გამომართლებას, რა თქმა უნდა. მოწმეთა ჩვენებებმა, წერილობით მტკიცებულებებმა ცალსახად დაადასტურეს ის, რომ დოკუმენტების სიყალბის შესახებ ჯერ პირველ რიგში არ არსებობს რაიმე დამაჯერებელი ინფორმაცია წარმოდგენილი. Და ყველაზე მთავარი, ასევე არ არსებობს არანაირი მტკიცებულება იმის თაობაზე, რომ თუ რაიმე იყო ხალბი ამის შესახებ ჰქონდა ინფორმაცია გადაჭრით Green Service Plus-ის რომელიმე თანამშრომელს, ან შეიძლებოდა ჰქონოდა ასეთი ინფორმაცია. Რა შეეხება ერთ-ერთი ბრალდებულის, გიგა გიგაშვილის ბრალეულობას, მას რა თქმა უნდა შესაბამისი მტკიცებულებების საფუძველზე აქვს წარდგენილი ბრალდება. ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობთ კონკრეტული ხელშეკრულებით, რომელიც არის გაფორმებული მერიასა და Green Service Plus-ის და შესაბამისად სწორედ აი ამ ხელშეკრულებაში არის განსაზღვრული ის ბრალდებულები, რომელიც უნდა შესრულებულიყო და არ შესრულდა, რა თქმა უნდა სხვა დოკუმენტებთან ერთად, რომლებიც ასევე წარმოდგენილი არის აქვის მასალებში. Ასეთი ამხარეთა პოზიცია თავად ბრალდებულებიც ესწრებიან დღევანდელ სასამართლო პროცესს, თუმცა უცნობია მაგალითად ისინი მიმართავენ თუ არა დღესაც და გამოიყენებენ თუ არა სიტყვის თმის უფლებას. თავად გიგაშულმა უკვე დააფიქსირა საკუთარი პოზიცია ერთ-ერთ სასამართლოს დომაზე, ის თავს დამნაშავე და არცნობს, რაც შეეხება საქმეს, ის აქტიურად მიმდინარეობს განხილვაში და სავარაუდოა, რომ უკვე სექტემბრისთვის გამოყოფილ საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე გამოცხადდება გადაწყვეტილება მოსამართლის.